დღეს ჩვენ ყველაზე იაფად უნდა ვიყიდოთ ორი მანქანა, ერთმანეთს დაუპირისპირდებით ორი გუნდი და რა ფასადაც არ უნდა დაგვიჯდეს, უნდა შევასრულოთ კოინმანიას მისია. 2, 3. ოპა! მანქანის ბიუჯეტი თითოეულ გუნდს გვექნება მხოლოდ $800 და 5 ლიტრის აწვავი, რომლითაც უნდა ჩავახციოთ ლაგოდეხის ნაკრძალში. ნუ წამოვწე ქიჩვეულებრივად. მანქანა არ გადაყია. ფეხ-ფეხში გადავიდე. მაგრამ გვაქვს ერთი დიდი პრობლემა. 5 ლიტრის აწვავი ფიზიკურად არ გვეყოფა. ამიტომ ჩვენ გვაქვს დავალება, რომ კრიპტოს გამოყენებით კოინმანიის პარტნიორ მაღაზიათა ქსელში ვიყიდოთ რაიმე ნივთი და ნებისმიერ გამრავლს გადაუცვალოთ საწვავში, რომ გავაგრძელოთ გზა. ისიც შეიძლება სუნამოები, ბრატან, სუნამო კუფიში. მაგრამ რაც უფრო ჭკვიანურად ვიყიდით და საპრიზო ფონდიდან ნაკლებ თანხას დავხარჯავთ, მით უფრო მეტი თანხის მოგების შანსი გვაქვს. რადგან გამარჯვებულისთვის კოინმანიამ დღეს დააწესა 1000 ლარიანი პრიზი. ამ პრიზს მიიღებს მხოლოდ ის გუნდი, რომელიც უფრო მალე მიაღწევს დანიშნულების წერტილს. თუმცა პრიზი კოინმანიას მხოლოდ ჩვენთვის არ დაუწესებია. გადმოწერე აღწერიდან კოინმანიას აპლიკაცია, რეგისტრაციის დასრულების შემდეგ დაწერე ამ ვიდეოს ქვეშ ნებისმიერი კომენტარი და ერთ-ერთი თქვენგანი შემთხვევითობის პრინციპით, რომელიც ამ გათამაშების დროს დარეგისტრირდა, კოინმანიასგან მიიღებს 300 ლარის კრიპტოს საჩუქრად თავის საფულეში. გამარჯვებული შემდეგ ვიდეოში გამოვლინდება. მოგესალმებით. ჩვენ რო თანაბრებ, სიმაღლეში თანაბრად ჩადვართ? კი. მაგრამ ანუ გამოიხედე. ანუ იმენა უკმინა. აგერა? იყვინო? აგერა? კაი, მაიცა. თბილისში იმხელა გამოხმულმა შეიძლება გამეჭეროს. ოუ, ჩემი. აქ, როგორც ყოველთვის $800-იანი ბიუჯეტი გვაქვს რა. ოპა! $800-იანი ბიუჯეტი გვაქვს, ოღონდ მანქანის საყიდლად. ოღონდ დღეს არ გვაქვს არანაირი შეზღუდვა, ნებისმიერ რაღაც შეგვიძლია ვიყიდოთ რა. ელექტრო შეგვიძლია ხო ვიყიდოთ რო ანუ $800? არა, ელექტრო არ შეგვიძლია ვიყიდოთ, ელექტრო. რატო ძმა ელექტრო მანქანა ელექტრო უნდა იყიდო. უკან რო გამოწო და წირო მიდის. მანქანა რო ვიყიდოთ რომელიც თივაზე არის. ნებისმიერი შეგვიძლია არა, თივაზე. თივა არის მანქანაზე შეგიძლია იყიდო. ჩრდილოეთ კორეაში როა ხო ესენი რო ჩაყრი იმას ხეებს და რომ მიდიან. მაგის გარდა რა, დღეს არ გვაქვს 10 ლიტრი. 10 ლიტრი გვაქვს ხოლმე დეფოლტურად რა. აა, ოკეი. სტანდარტულად საწვავი. დღეს გვექნება 5 ლიტრი, მაგრამ მივდივართ ლაგოდეხში. ლაგოდეხამდე. შენ სოფელია? ლაგოდეხის რაიონის ოი, შენ სოფელია. სოფელი. ჩემი კაი. ეხლა მოვაჩერე. დავა, იდო ჩვენ ორივეს მანქანა ყოლდა და მაშინ ფეხით იყვნენ. კაი, 5 ლიტრი არ გვეყოფა ლაგოდეხამდე, ამიტომ დღეს კოინმანიამ 500 ლარი ჩაგვირიცხა. როგორი მსუყრე 500 ლარი იყო. ორივე გუნდს და მთავარი იდეა არის, რომ კრიპტოთი გადავიხადოთ. ვიყიდოთ რამე ისეთი ნივთი, რომელსაც ჩვეულებრივ გამლელს ნებისმიერ ადგილას გადაუცვლით ან თანხაში, ან პირდაპირ საწვავში და სოკარის საწვავი უნდა დავამატოთ რა. მინიმუმ 8 ლიტრი მაინც უნდა დავამატოთ, რომ იქამდე ჩავახციოთ. დავამყოლოთ 9. 9, ბაზარი არა, დამგვალებულია ჩვენ 9. 10-ს ვიყიდეთ კი არა და 10-ს გადავცვლით ჩვენ. ადანი? 10-ს. 9 10. აა, აძინო ვუგებთ უკვე. ზეო ვიგებთ იმენა. თქვენ კიდე არ დაგავიწყდეთ თუ ესეთი 10 ლიტრიანი ჩელენჯები გეოსებთ. არხი გამოიწერეთ და მე მგონი დროა რომ მანქანების ყიდვაზე გადავიდეთ. წავედით. წავედით? დავიშალეთ. ხო იცი მე ბავშვობაში იუმორის ყავში ჩავარ და ეხლა მაგარი უნდა იყოს. ორიგინალური ვაისევს ის ხაის 550 ლარი ეს ჯინსი. კაი, მას კი გადაუცვლის. შეხერა პრუსიკით გამოდის. არა, ცუდია. არა, თან ახე. ხერო ტრუსიკით გამოდის როგორც. ხერო ტრუსიკით გამოდის და ნახე რანაირი გავლა გააკეთა. გაიარა ერთხელ ასე ეგრე. რა გინდა ბიჭო? არა, აშკარად ტრუსიკით გამოდის და კიდე რაღაცა მოხდა. ცოტა აუხერხული სიარული იყო და ესე დადიოდი ნახე. ანუ კაჩოკის იმიტაცია გავაკეთე, შენ რა უზრდელი ხარ არ ვიცი ძმაო, მაგრამ. კაი ძმა. როგორც ის კაჩოკი რა ქვია. გეი. პრიზი გვაქვს დღეს, რა გვაქვს? მაგის თქმა დამოვიწყდა. აბა. დღეს კოინმანიამ დაგვირი აი, მედი. კაი ძმაო. პრიზი გვაქვს მედი. აბა. რას თავარია? დამოვიწყდა, რომ ჭკვიანურად უნდა დავხარჯოთ ეს თანხა მინისოში რომ ვიყიდით რაღაცას რა, რაც უფრო მეტი თანხა დაგვრჩება, ეგ ეკუთვნის გამარჯვებულ გუნდს. ჩვენი ორივეს თანხები? მოიცა რა ახლა შეიძლება მარტო ჩემი თანხა დავჭერ რა თმინდა. გეტყვით. 30-30 კოკა-კოლა ვიყიდოთ რა. მინისოში კოკა-კოლაც იყიდებ და 30 კოკა-კოლაში 10 ლიტრი ბენზინი ყველა გაგიცვით. კინოში გოგო ვიყიდე. აბა. იყიდება? ბატონო. 1000 ლარი ბიუჯეტიდან, რასაც დავხარჯავთ, ეგ ხო ხარჯია, რაც დარჩება მთლიანად მოგებულ გუნდს მიაქვს. მასე დააკომპლექსე კაცი ხარ. აი ხომ რომ მაგა კი არა, მაგა კი არა გადააკეთო. აი კიდე ხერ ვაფშე ეს ფული შენი იყოს, მაგ YouTube-ზე მოსულა დაფეიქება პრიზების და გათამაშებების. ამაზე არ გვექნება. ხო, მოკლედ ანუ რაც შეიძლება ნაკლებად დახარჯო, რომ მეტი დაგრჩეს. Yes. Всё. ვა, ჩემი ცოლი ვითლაპარაკო. საფოთულა ჩავიდე. ცოლი ყავს? კი, მთელი იდეა არის ის, რომ ანუ პირველი ვინც ჩავა ლაგოდეხში იმ კოორდინატებზე, ის იქნება გამარჯვებული. რა კოორდინატები გვექნება? მე დარცის პრინციპით და განედი გვაქვს, ზეპირად არ მახსოვს. 41 რაღაცა. აუ, აქაც 41 თო. აუჩ. კარჩე, მინისოში შეგვიძლია ეხა ვიყიდეთ რაღაცეები და იქიდან მე უკვე დავგაზრდ. უე ჩვენ მინისოში გვასპონსორებს მინისო? არა, არ გვასპონსორებს, მაგრამ მინისო არის ყველაზე ლარიან მაღაზიებში დავიტყვიოთ. აფა რაღაცა. ლარიან მაღაზიაში კრიპტოთი არ ვერ იყიდი. კრიპტოთი ვერ გადაიხდი ვერაფერს. კრიპტოთი უნდა გადავიხდეთ. ეს დაკერავს. კაი, всё, წავედით. Let's go. ჯერ მანქანებს ყიდულობთ, აქ შევიკრიბოთ და მერე დავგაზრდოთ უკვე მინისოში. ხეო თუ გინდა რომ დავამარცხოთ, ხო, უნდა ქნა რა მე ახლა მიდი მე ვრეკავ შენ ეძებ. დავაი. აი ეს Enchanti არ იქნება უოჯვე. ეგ არის Hyundai Accent. Enchanti არა ის კიდე რა ქვია, Enchantment-ი და ავადაკედავ რა კიდე მოდია. ჯეტა ბიჭო, 660 დოლარი. 1 და 6 თუ არა მინდა. მუშაობს იდეალურად ყოველ დღე მოძრაობ მანჩო. 2 და 0 დარეკე. დარეკე მანჩოსთან. დავაი 599. ეს მანქანა რო დავიცვით. ეს არის Volga 21. ეს მანქანა გაგვატარებს ერთი 300 კილომეტრს. ბიჭო, ეს მანქანა ფეხი რო გადაყოთ და ესე რო გავაკეთოთ, მაინც ძალიან მძიმეა. მანჩო ხო? მანჩო მანანა. მე მგონი არ ბიჭი არის, მანანა არ დაუძახ. მანუჩარი მანჩო არ ვარ. ეს ხო არ გაყიდი 800 დოლარად. არა მგონი. ალო, გამარჯობა, მეგობარო, განცხადებასთან დაკავშირებით გაწუხებთ, Volkswagen Jetta-ს ყიდით გონი. აუ, გესმენ, კი. კი, სად იმყოფებით ტერიტორიულად? მე ზუგდიდში. ზუგდიდში, თბილისში მეგონა მეგობარო, ეს კარგი აა. შედუნდუღლა, რომ ფილტრი მიუთითე, ფილტრი. აწერია თბილისი. ზუგდიდი აწერია. რა, სად აწერია ზუგდიდი? სად არის აქ? არა, ძმაო, თბილისი ეწერა, გადააკეთა ნახა, მოძრაობისას გადააკეთა, ძმაო. ბიჭო, რატო გაძვირდა? ეს ჟიგული რა არის? ვიცოდე? ოზურგეთში. ოზურგეთი ვერა. იქნება დაგვიკლოს, მაგრამ ეს 50 ლარი დაგვიკლოს, არ გვიღირს. ოზურგეთში წავიდა ეთი. ბიჭო, რა ეგ. ბავშვობაში მატყოდნენ ოზურგეთში, შავსა გავაკვე და გაიქეცისო. 2004 წლიანი Civic-ი 750 დოლარად დასაჯერებელი არის? ჯერ ფილტრი იმასკენ. ნახოთ სად არის? თბილისი. თბილისი რა იყო? თბილისი ეწერია, ლოკაცია თბილისი. 300 ჯართის ფასი და მოზე რეპლაები ვნახეთ ეს. ქარიანში არ დათვალო. შედარ დათვალოს, ორი მე რა მაქვს ქარიანს ასე. მეტი რა გინდა ბატონო სულ და არ ფორდება საჯართი, აბა რა კიდია გინდა და გადაიხადე წაიღე ჯართია თუ ყლეობა ეგ მიყირს თუ რამე წარე გადაარეკე ნომერი მომწერეთ. WhatsApp-ი Fiesta. ძველი Fiesta 1 და 4 ძმა. Fiesta 1 და 4 თბილისი. თბილისი, აბა ნახე რა სჭირს. დაიცა ჩვეულებრივად გავაჩერე და აღარ იქუქება. აუ, ხო მოდი რა დაურეკ. მიდი, ჰა, მოდი, გეხოწევი. 800 ლარად დავითანხმოთ და დანაშაული ხინგალი ვიჭამოთ. გადაოვა იქნება 15 კილომეტრი გაგვატაროს, თან გადაღება, ჩვენი გადაღება ცოტა ხანი გაგრძელდება, უფრო მაგარია. 15 წუთში მორჩები. რა უკან აძამო, აგერა, ჰა, 15 კილომეტრი გავიარეთ მორჩა. კასპი აქვე არის. კი, აქვეა, შეგვიძლია გავიდეთ. გიჟი ხო არა ხარ ბიჭო შენ? მართლა აქვე არის, ბიჭო. მცხეთას გაცდები თუ არა კასპიში ხარ, ვერ ახარ შენ. მცხეთას გაცდები, ეხლა პანღურეთ გაცდები. მცხეთაში არის, ბიჭო ნახე C კლასი, ძმაო, ვირრივით მანქანა, ამის მეტი რა ვიცი, ყველაფერს გავუკეთებ. გამარჯობა, მანქანის თაობაზე სწორად გირეკავთ? დადის მანქანა რამე პრობლემა აქვს? აა, იასნა. ხო. კარჩი არ დადის მოკლედ. ვერ გაველით ვაფშე? არა. აჰა. გასაგები. რა მივაწვეთ ვერ რა? ალო. გამარჯობა მეგობარო. C კლასს ყიდით, ხო? რაღაც განცხადება ვნახე ინტერნეტში. აქ წერია რომ კარტერი აქვს გატეხილი. კარტერია გატეხილი. ხო და ძრავს ხმა ხო არ შესვლია, რა ვიცი, სხვა რა ხიდის ხმა ეხა არ არის პრობლემა C კლასი იტანს კაცო დადის გიჟივით. კარტელი მას აქნეს მიაწებეს თუ რაღაცა. ხო. ხო და რა ვიცი დაქოქეს ერთი 40 წუთიო იმუცავაო ჩვეულებრივო ცოტა. ტაკ-ტაკის ხმა ჰქონდა, რაღაცა კაცნობდაო და გაჩერდაო ისიც რა ვიტყვა, ზეთი რომ შეიტანა. აჰა, სტუკი არ არისო, ესე იგი, ტაკ-ტაკი თავისი ხო? მუშაობს ძრავი და ეხლა ისიც გაჩერდაო, რა კარგი, კარგი, მადლობა. არ ვიცი ეხლა კარტერი უნდა მოეხსნათ, არ ვიცი ახლა რას და. აა, წი ძრავი მოხსნან, იმიტომ რომ ძრავი არის გაფუჭებული, ასე აღარაა. არა? არა, თუ ეგ რასაც შეეძახი, უკვე სტუკი არის. კარგი ძმაო, მადლობა დიდი. აი ძმო, წყალი საწვია და არ ვიცი. კი ბატონო, კარგი მეგობარო, მადლობა. ძრავი კარგად აღმაგრო დედა აღარ. მომეცია, ციკლას მე ესე გაუპატიურებული არ მინახია ცხოვრებაში, ვის თანდაბარ ეგ BMW-შნიკი იყო უეჭველი ძმაო ეგ. Fiat Bravo-ზე სწორედ რეკა ვიყიდება რაღაც მანქანა ვნახე განცხადებაში. რა მანქანა როგორ მდგომარეობაში არის? დადის? მანქანას კრიშკა აყვადეს, ზეთი გამიგდიო და ეგ კრიშკა რო ახადეთ, მერე დააფარეთ თუ ისევე ახდილი არის? დავაფარე, მაგრამ ვერ დავაფარე სწორედ არა. მე რო ასიანები და მანქანებს დავამატებ, თორე ვიცი რასაც დაწერენ. ქალებს? 800 დოლარიან ქალებს ვშვებენ ხოლმე? 800 დოლარიან ქალები რა ამბობენ 800 დოლარი ბიჭო, დამიკელი ცოტა. გაზი. მანქანა იწყება რას ნიშნავს? მანქანა იწყება, მაგრამ არ მართავს. ანუ ესე წერია. აი რუსულად ეს წერია. ანუ ვიღაცა უეჭველი ისაა, რუსულად ანათარგმნი. ხო, იყიდება უბრალოდ მოტორის ბლოკი აქვს გატარებული. ბიჭო, ჯადო ხარ იმენა ჩემი კაი რა, გეფიცები. გამომართო. მოიცა მე ვიპოვი რა. მე შენ შედი. აი ეგე მაგარია. აუ მოიცა ერთი წამი უნდა განახო რა. აუ ძალიან კაია. მართლა ძალიან კაი მანქანა. მე ერთ ჩემ ახლობელს ყავს Audi გასაყიდი 800 დოლარით. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. ეს გრანტა დატსუნზე გირეკავთ. აჰა. აჰა, რა გესმით? ალო. გირებს მანქანა. That's the way. აჰა. ალო. კი, გისმენ. დადის ეს? გაჩიანში დგას მანქანა. გაჩიანში დგას, ვიცი, მაგრამ დადის გაჩიანში მანქანა. კი. და ანუ რო ვიყიდო მანქანა ჩვეულებრივად დადის, ხო? ან ჩამოვიყავ თბილისამდე ჩამოვალ? არა. წინანაცვლზე პრობლემა არის, იმიტომ რომ გაფუჭებულია. გაფუჭებულია. დამტრეულია. მაგრამ წავი და კოლოფი მუშაობს. ხადავოი მოწყვეტილია აქ, ანუ ვაფშე არ გორაობს მანქანა? აი. არა, წინანაცვლი არა. კაია. გამარჯობა. მანქანის თაობაზე სწორედ გირეკავ? კი, ზომბი. როგორ მდგომარეობაში არის მანქანა? რა ვიცი, ნორმალურ მდგომარეობაში არა, იქნება და არა, ანუ მანქანა თვიული ჩვეულებრივად, ხო, რომ შევიძინე. რა ტერიტორია სკოლაში არის. სკოლელი 18 წელი ბიჭია. აი ეხა მიტყან რომ არ მესვოდა სკოლაში. აა, კი ბატონო, ანუ ნახევრობრივი სიტუაცია გვაქვს, ტერიტორიულად სად ახარ ჯერ გითხარი? გურჯაანის რაიონის ოხეთო კუთხეში. კი ბატონო. მაგ მანქანას 2000 ლარად თუ მომცემ? კი. ეხლავე გამოვალ სანახავად რა. არა, პრობლემა ზო, ეხლა ვარ სკოლაში რა. ხო. და 1-3-ისკენ ვიქნები უეჭველი სახლში. ჩაუ, ჩვენ სანამ თბილისიდან შემოვალთ, კი მოვა 2-3 საათი. კი ბატონო, მანქანა გავაძე. მაგარი კაცი ძმა იმენა. ალო, გამარჯობა. აი ამ მანქანის ყიდვა გვინდა, ისა რა ქვია, მაიავტოზე რა ხო, Daihatsu Move. კი ბატონო. ცოტა სხვა დაგვიკლებდით. შესაძლებელია აი ადგილზეც გავისაუბრებთ, ფასზე მოლაპარაკება შეგვიძლია. თბილისშია მანქანა? კი ბატონო. დადის ხოძეა ისე? დადის ჩვეულებრივად უბრალოდ გახასმოტრი იქნება გასატარებელი, მე ვერ გავატარე იმის გამო რომ ფარები არა აქვს, ანუ ვიზუალურად არა აქვს, არ მდგომარეობაში თორე დანარჩენი. მაინც მოიცა ეწამი. გამუშავებს. დღე გავატარებთ რა უშოს არა პრობლემა. ფარები არ ანათებს სწორად, ალბათ მაგას გულისხმობდი, თორე ვიზუალზე არ ბრაკავენ. ცოტა გატეხილი არის და მაგიტო. ცოტა გატეხილი. სად? ფოტოში არ ჩანს. მოიცა ერთ წამი. ეს ეხა სვეჟი ფოტოები ხო არ გიდევს და მაგის გამო მაგის მერე ხო არ მოხდა რაღაცა? არა, იგივე ფოტოები არის წესით. მანქანა ეყენა რაღაცა უბნის ვანდალმა ბავშვმა ჩაამტრია. წინიდან რო უყურებ რომელი ფარია გატეხილი? პავაროტნიკზე იძახი? ხო, პავაროტნიკი. პავაროტნიკი ჩანს. აი, არ მოუხევთ დაიკიდე რა. გამარჯობა მეგობარო. წეღან გელაპარაკა ჩემ მეგობარი მანქანაზე. 2000 ლარს შეთანხმდით რა მოკლედ. რისკის პრაქტიკიდან აქცევს ზეცს. აქცევს და მჟონავს და ეხლა ის გაგაგა. ხო. იმ დონეზე გამოდის და სვეჩებს იმაშვება რა. ასე. სვეჩებს ჩადის. ანუ რო გვატარებს ხო 1-200 კილომეტრს გაგვატარებს? კახეთში იყო წასული მერე მანქანა, კახეთიდან თავის ხოდი ჩამოვიდა. ანუ კახეთში ჩამოვიდა. 50 დღის გარდა ისეთი არაფერი ჭირსო, ვერ იღავს. აი, დავიძრევით მაშინ, გამოვალთ მანქანის სანახავად, ეხა თუ იქნებით ადგილზე. კი, ლოკაცია გამოუშვი და მოვალთ ნახოთ. ეხა ესეთი ბანძი მანქანაა. 2100 რამდენი ღირს? 2150 არის. აი 2000-ად უეჭველი. ეხა დაჟე 150 ლარადაც მოხსენს ესეთი ბანძი მანქანაა. მაქსიმალისტ უნდა მოდი, შენ მიგიშვებ. ლოკაციას გამოუშვა. ის არა აქვს, ხო? ლუქი. ლუქი მე მგონი არა აქვს. სტერეო სისტემა? სტერეო სისტემა ალბათ იქნება. ამას მეთანოლის კიტი ხო არ უყენია? ან მეთანოლის კიტი ამას არ ეყენება. ტურბო სისტემა ექნება. წავედით. აუ, სახიკლეში გადაიღეთ ხოლმე რა ეს რაღაცა. აუ, მაგას მოვაგვარებთ მართლა. მართლა გეუბნები. მე დაგიძახებ. აუ, მერე ყველა გადაცემაში მოვალ დედას შენი თანაწამყვანი ვიქნები უფასოდ. რა შემოვა? ბიჭო, იცი რა როგორ თემაა? ეხა დიღომში გავითით. ხო. და თუ რაღაცაა და ზედმეტად კარგად დააკლო ზედმეტად რა მაგან და თუ რაღაცაა და არ მოგეწონა გავიდეთ მერე იმაში. კახეთში. მე ვფიქრობ, რომ კახეთის ტრიპიც მაგარი გაასწორეს. ეს უმეტეს აგებ ძმაო. დაფანტე. კროკოს კრეკერები ყო ხონთ არ დავა. კიდე გადაგიჯვეკრო? არა. ეგ ყველგან იყიდება მე. ოპა. ეს რა გააძრო. მაგრამ ეს მიჩნია. არა, მე ეს მიჩნია. აი ეს არ გამიცნია, ვნახოთ აბა. ეგ დესერტია, ეს საკმელი. გასინჯე. ძალიან მაგარი არის ეგ. ბარიშები. არჩე. ეგ მართლა თუ არ მოგვეწონა, ვერ გაიგე რა თქვა. სოჩები ბიჭო, რატო არის სოჩები? სოჩები რატოა სველი? კახეთმა არა ვარ დილომო. სველი არა, გამურულიაო და ცეოს ვერ გადის ორი კატალიზატორი. სხვა პრობლემა აქვს მაგას მე ესე მგონი რა. ხო და ავე ნახოთ რა წამყვინს. აი. მადლობა. აბა ცენტრალური. ოპა, მუშაობს. გავაღე უკვე. საკეტი მუშაობს. მიდი, მან გვერდზე ცოტა შიგნითა ვარ ძმა უკვე. საიდან იღება? ა დებილი. მაქვე ყოფილა. აქვე ყოფილა. ზუსტად ჩემი ლანსერისნაირია ყველაფერი აქ რაც არის. იმენა ზუსტად. პროსტა ეს 2-0, ეს 1-4 იყო. ხო 2-0-ია. მაგრამ სვეჩები რო არის სველი ბიჭო, ეგ მაფიქრებს მე. რატო იქნება სველი? სვეჩები სველი იმიტომ არის, დაქოქე. რომ დავქოქოთ. და გავიგებთ. სანამ ბექა და რეზი ათვალიერებენ მანქანას, ჩვენ წავედით მოსკოვის პროსპექტზე ჩვენი მანქანის შესამოწმებლად. ალო, მოვედით ლოკაციაზე, შენ აქ ხარ? კი, აქა ვარ, მეც მოიცა აბა გამოხედოთ. ჯიგარო, რო გადაგიღოთ მოჟნა ხო რაღაც პატარა ვიდეოს ვიღებთ და კი, არ იქნება. კაცში გამოჩენის პრობლემა ხო არ გაქვს მართლა ვიდეოს პონჩი გვინდა ეგ მანქანა და მაგ პონჩი ვიძახი. ვიცი, არა მაქვს პრობლემა. хорошо. კაი. რაღაცა ის იქნება რა, პორნჰაბზე დაიდება რაღაც ესეთი ვიდეოა რა, გასართობი. შენი მონაწილეობაში თუ იქნები. ჯიგარი ხარ. სტარტი? მიდი, მეგობარო, მიდი. ჩეკი გვინდია. აქედანაც ჩეკი? ხო. აქ ბოლი გვაქვს. ხო, რა მაგარია. წინაც ბოლი გვაქვს. ზეთი არის. რა მაგრა შემოდის ის სუნი. ზეთის სუნი აქედანაც გასდის და აუ ბიჭო, რა მწარეთ. ეხა ნახეთ. გესქცემ სუნი? თუ როგორ არის? ბიჭო, მეჩვენება თუ სამ ცილინდრზე მუშაობს. არ გეჩვენება სამ ცილინდრზე მუშაობს. აუ, წითელ დავაჭერ რა. რა არის დედა? სიგნალი იქნება, დააწექი აბა. არა, ტეხავს აქ ხო არ დავტოვებ. სალამი. აუ, შენ იმენა აუ, რა ცუდად გაგიჩერე, ჩემი კაი. ეხა მივხვდი. მიბაძეთ? აი, ქართველი არაჩვეულებრივი მამაკაცი, მაგრამ უკვე დაკავებულია, პიარს აზრი აღარ აქვს. всё. ანგელოზივით ცოლი მყავს მეგობრებო. და ამინდმაც როგორ გამოანათა? კი, იმიტომ ჩემი ცოლი ანათებს ზემოდან. ნახე. მუშაობს. ეს კი მუშაობს, მაგრამ ერთ ცილინდრი არა გვაქვს. ერთი ცილინდრი არა გვაქვს. კაი, ჩააქრე რა, რაღაც უნდა დაუწი კაც ბენზინი. შეგინთ კარგად იჯექი, ისე რომ კარგად კი ვიჯექი, მაგრამ ანუ გეთანაღრება გული, მეც მეთანაღრება გული. იმიტომ რომ რო ვიცი რომ უკვე კარგი ვარიანტი ვნახეთ, შეიძლება კარგი ვარიანტი ვნახეთ და შეიძლება ის ამას მოუბრუნდეთ. ანუ ვარიანტები გვაქვს, ორი ვარიანტი გვაქვს, ერთ-ერთი შეგვიძლია ავიღოთ. შეიძლება ის გვერჩუნოს ბევრადთან. თან გოლფია. თან გოლფია, ცოტას დაგვიწოლს და გავასწრებთ კიდევაც და ჩავასწრებთ ქალაქშიც ვიც რომ იანებს. მოდი გოლფიც ვნახოთ. ნახოთ. ნახოთ. წავედით. წავედით. ნახე, ბექა, შენნაირი ცხრები. ვა, ჩემი საძმო სამონ. დავახართ. მე სასიამოვნოა, იმედია უფრო სასიამოვნო იქნება დაგვევასება შენი მანქანა. ეს არის? მანქანა არის ეს. კაი ყველი, კაი ყველი. რომელი არის ყველაზე კაი? საშუალო, ხო? საშუალო. საშუალო. მანახე, მანახე, აბა, აბა. მოდი აბა. აბა, აბა. 1 2 ნაჭერს და აღარ გვინდა მეტი. კაია, კაია. გამოვარჩი. პირველი იყო. პური, პური. პური ახლა მოჭა იქ. რა წვრილია ბიჭო? სურათებში არ ეტყობოდა ეგეთი. მოიცა აბა. ვა, მძიმეა. ეხლა რა გადააყირავს? დაშვებულია. ცოტა მძიმეა. ცოტა დაშვებულია. აი ნახე ძმა ფული იცისო, ნახე ეს კლინტმაო, ხო ყიდი მანქანას. მართალი ყოფილა. ეს არის Daihatsu Movie არის, ხო? კაი ყველი. მოდი. კაი ყველი. ეი, ვიღაცამ პური დაითრია და გარბოდა. ხო არა? ახლა უყურე, აქაც ოპენია, იქაც ოპენია, პური სად იქნება? სოფექა დადექი ადგილი გვაქვს. გამარჯობა, პური გვინდა ორი ცალი. ხელი რო აღარ არის. თბილი? მოთბო? აა, შენ ამაზე იძახ, ისე იგი. მაგაზე ვიძახ. ამის გამო დაგვრაკე ეს? სხვა რამე იყო ისეთი? ისე უბრალოდ მაინტერესებს. აქ შპაკლი რამე ძმაო. აბა ამის გამო დამბრაკესო? დამბრაკესო. ოპა. საინტერესოდ დაიწყო, ეხა რას აღმოვაჩენთ? ანუ უკვე რაღაცას გვატყუებს. დახმარება გინდათ გაყიდვაში, დავაყენებთ ცოტა ხანი და იქნება გაყიდვას. ყველი. ჩურჩხელა. არავინ არ არის? არავინ? ზეთით, ზეთით, კახური ზეთი. კახური ზეთი. ნიგოზი? ნიგოზიც. და პარკები გვაქვს ბლომად. პარკები ბლომად. არა, ძრავი არა აქვს, მაგრამ გეუნებოდე? რომ მიხვალ მერე იჩდება მეთქი ეგეთი რაღაცები. არა, ეს ვქსი ხა, ამ ფარის გამო უნდა დააკლოს თანხა უკვე რაღაცა ხა. ეს ფარი ვაღიათ 200 დოლარი ამის გამო უნდა დააკლოს. გეტყვი, ნახე, 2150 რო გეწერა. მე ვიგულისხმე რომ 150 სავაჭროდ გეწერა. ხო. მაგრამ ისინი ახლა უეჭველი სადღაცას თბილისის ქუჩებში დადიან. ვერაფერს ვერ პოულობენ. ან იპოვეს რაღაც ჯართი და აწყობენ. ხო. სამაგიეროდ შენ მაგარი ყველი გვაქვს. იმენასერულად ვიკისკავებ. წამო დავუადგე. წამო. შორიდან დაუქნიოთ ხელი. წამო. დაუძახე მასპინძელო თქო მიდი. შენ დაუძახე. დაუძახე. არა, შენ დაუძახე. მასპინძელო! გაუმარჯოს. ხო, მიდი შენ, მიდი. ხო, არა, უყურე რა ხდება ეხა, მოდი მე შენ ახარ ყიდველი ძმაო? მოდი მე დაგელაპარაკო ეს ხარ. შენ რა უნელი კაცი ხარ? მე აგერცხულოს, მამა, აი ამ კორპუსში. ხო, აი თბილისი არ გეშლება ეხა. ეხა ეს ფასი ეხა ეს კაი ხალხი ჭირდება ეს მანქანა. ხო ხვდები, ეხა ეს პროსტა არ გვინდა ეს მანქანა ეხა. რამდენად გაგვატან გითხარ თავის ფასს გითხარ რამდენად გაგვატან. აჰა, მოხდილია ყველაფერი მუშაობს. აუ ხო, ვივლით მანქანით. აბა ეხა ვნახოთ რეზი. მე რა ჯიგარო რა. მე წინა ვიდეოში ვნახე როგორ ამოწმობდნენ, იცი? შეხედ. ბოლო ფასი აი დოლარებში გითხარი მოდი. 700 დოლარში შემიძლია. აი ხა ეს დოლარში ისე 700 დაუწუნე ვიდრე დავაკლებ ძმაო. 700 დოლარი ისედაც გეწერა. მანქანა ის. 800 მეწერა. როგორ გეწერა 800? 800 მეწერა. 800 დოლარი ეწერა? არა, 650 ეწერა. და ცოტა დავაკლებ. ახსოვ. ეგრე არ გეწერა? კაი დავაკლოთ. აა ნახე 700 სად გაძლევ? უკვე 50 დოლარს მიმატებდა დაჟე. თავისი შეღებილი ძმა, მწვანე მანქანა. რა კაი ტიპი არის. კაპოტი სპორტულად ეხსნება თუ? სეითან. მანახე აბა. ძალიან ოპა. ზუსტად ესეთი იყო ბოლოს რომ ნახე მე გოლფი ძრავი მიგდებული თავისთვის. 500 დოლარს გაძლევთ, მაგრამ სერიოზულად აი ამ მანქანის გამო ძალიან დიდი ხანი უნდა იწვალო. აი ხან უნდა გედგას. მანქანას არ უგოწამს. აი თან ახეს მო კაპოტი არ უარგა არაფერი. აი ამ კაპოტი ვინ წავა. გოგო ამ მანქანას არ იყიდს. უყურე, საგროდო მოსახლეობა არის 3,700,000, ხო? ნახევარი არის ქალი. ქალი ამ მანქანას არ იყიდის. დარჩა 1,800,000. ქალი ამ მანქანას თუ იყიდის, დასალყობად იყიდის. არაფერი არ. რემენზე მითხარი რაღაცა, რა უნდა რემენს? აი, რემენია ცოტა შელახული და ვიყიდე და საღამოში. ამის ხუფი სად არის? ამის ხუფი, ამას პლასმასის ხუფი ხო უყენია? ხო, მაგრამ ამას არ ეყინა. კაროჩე, 500 დოლარი და შევთანხმდეთ. 550 და ეგ არის. მართლა? 550. ოპა, 100 დოლარი დავაკელი, ბიჭო. სახინკლი გვაქვს ძმაო. სახინკლეში წამხვალ? აუცილებლად. ოღონდ შენ ზდებ ფულს. ბაზარი არა. ეგა. ყველგან პლუსში გავედი. ოპა, ნახე როგორ იქოქება ოპერატორო, მოდი. დამიქოქე რა. მიდი. აი ამას ხო ხედავ? მაინტერესებს. აი ასე უნდა დაკოქო. ზამოკი გაიღო. უპრობლემო ძმა. ფასზე შევთანხმდით, პროსტო ნახოთ გვაწყობს თუ არა ეხა ხო აზე ხარ? ეს. ამ მანქანას ხა ჩვენ რო გადავიღებთ იდეაში და რაღაც რომ მოვიხმართ და რაღაცა. მე აღარ გვჭირდება. შეგიძლია დაიტოვო. არა, მოკიდით უკან 600 დოლარად. 600 დოლარად მოკიდით. აა, დაჟე უკან უფრო. ვიდეოში ნაყოფი ვიდეო იქნება, ძმა, მე გავიდი ვაიმე, ეს ის მანქანა არ არის ხეროს ვიდეოში რო იყო. რედი. წავიყვანე. ბიჭო, ბექა. ბექა. რა. მოდი. დახტება. აბა რაო. ახე რემენი როგორ მომყვება? ჩვენ რო გინდა, რა ესეთი დადის, ე? ეხა რომ გასკდეს და სახეში გადამეყავს. მაგარი იქნება ძმა. აუ, გავატარე რა გეხოთ ცხოვრებაში პირველად. ოღონდ მასწავლე, გაზი რომელია? ქოქაო როგორ? გასაღები? მოიცა ერთ წამ, ხალასტოიშია? ანუ? მექანიკას რომ ვაფშე არ ქონია შეხება? არც ერთ. კი, რაღაცა ტერმინატორ რაღაცა ნანახი მაქვს ფილმი. ანუ ხალასტოიში უნდა იყოს, ანუ ნეიტრალში უნდა იყოს, რომ დაქოქო. მოდი შევამოწმოთ ერთ წამი. აი ეს პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, ეს არის ნეიტრალი. აი ეს. აი ეს ხმა რო აქვს, ესე იგი ნეიტრალი. ბიჭო, რა იქოქება? იქოქება არის, ძრავი არის შიგნით. რო გავიაროთ შეიძლება? თბილისში რო გავიაროთ რაღაცა 1-2 დღე და მერე მოვიდე. დაქოქე. გასაღები უნდა მგონი რომ დაქოქე. გასაღები? მადლობა. მიდი? ოპა! ეხლა რა ვშვები? კარგად დაიქოქა. დავაჭირო? ცოტა დააჭირე. ნახე. პერებოიზეა? ნამდვილი სამი ცილინდრის ხმა. ეს სამცილინდრიანია? მე პერებოის ხმა მეგონა, ბიჭო. სამცილინდრიანია? კაი, მე მომწონს. მეც მომწონს. ამ შენს გამოცდ და მაგარი იქნება ამის გამოცდა მე და შენ რო გამოვიცი და ამ ნემს შენ გამოცდი, იმიტომ რომ ყოველთვის მე ვცვლი და შენ მიყურებ, ასე რომ შენ გამოცდი. ხო და შენ გამოცდი ამას იქცევ. ვაიმე, ვისია ეს პატარა საყვარელი გამშვებიო. ბიჭო, რა კაი სუნი აქვს, ე? ნახე. რამდენ კუბიანი ბალონი აყენია? 13. კაროჩე, მე ვიცი რა მაგარი 27-მდე მისნე მაგარი რაღაცა ვიცი. გაზის ბალონი რაც უფრო დიდი არის, უფრო მეც გვატარებს ნაკლები ატმოსფერო. ანუ ჩვენ შეგვიძლია ეხლა მარტო ამ გაზის ბალონის ხარჯზე მოვიგოთ. იყოს რა არა ეხდება რა, შენც ეხლა შუმახერი არ იყო, არ იფრინო რა. შენი რა მოდი შეიძლება რა პატარა ინტერვიუ. რამდენი წელია ეს მანქანა ყავს? მოდი ვაინტერესებს მაგარი კაცი ეს. პირადად მე 3 წელი, მაგრამ ჩემ ოჯახში არის დაახლოებით 12-13 წელი. აი ხა 12-13 წელი. კი, 12-13 წელია. პრავა ავიღე 17 წელს. ეხლა ვარ 20 წლის, მეგობრებო. 17 წელს როგორც კი გავხდი. გასაოჯახებელი, შეყვარებული არ მყავს რაღაცები თქვი კიდე. ნახე ბიჭო, რას დაქრის ჩემი? ლადო. რა გინდა? შეისაღვედე რო ადგილზე არის, ჩემი არ არის ადგილზე. გაიკეთე როგორ მინდა. აი ხელი და ჩამიხარ თქვენი იყო. ეს გამიღე ერთი. შენ რა გინდა? მაი 100-ათიანი შოუ გინდა ეხლა გააკეთო? არა, ნახე. ჩვენ მერე ეს მანქანა ხო უნდა გავყიდოთ. კი. აი მეგობრებო, ნახეთ 20 წლის ბიჭია. 20 წლის ბიჭია. თქვენი ეს 20 წლის ბიჭს ეს მანქანა რატო ყავდა? უხარო და არა. ნახეთ რა ხელატევადობა აქვს. გოგოებს აყრიდა და შეყრიდა. ნახეთ რა ტევადობა აქვს. ოპა. ვიცი ბიჭო, აუ ნამყოფი ვარ. აი ქადი მარჯვნივ, კი რატო? მარჯვნივ რატო? თაშია. ბიჭო, აი ესე არის და ვიცი რა. ვიცი ბიჭო, ამ ნამყლაქ არის ფარი. რა ფარი შეხედე? ორი ნაბიჯი არის, მიდი. მიდი მაღაზიაში. ეს საინტერესო რაღაც გაიჩნდა. ფოლდერი არის ეს. კარი რომ მეტად არ გაიჩნდა. კაი, ხერო, ეხა უკვე რა უნდა ვთქვა. იმათ არა მანქანა იყიდე, იცი? არა, აზე. არ იცი? მაინც უკან გავიდე გზას დაუბრუნდე. გამოცადე. შო ეგ არის, გზაზე ვართ. გზაზე ვართ, ხო? კი. ანუ გეუბნებით, აქ იყო მაღაზია ადრე. შენი აზრით მოვიგებთ თუ არა ამ ჩელენჯს? ჩელენჯი იცი რა არის ვაფშე, ჩვენ რა ჩელენჯი გვაქვს? რაღაც ვიდეოები მაქვს კი, ოღონ ეხა ცოტა შევცვალეთ და ეხა გვაქვს ვინ მიასწრებს რაღაც კონკრეტულ კოორდინატებზე. ეხა დროზე ვართ უკვე რა. ხო. დამოკიდებული და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მე მაგაზე არ მიფიქრია, მაგრამ კარგად ავარჩიეთ, იმიტომ რომ ამით ვიწრო ადგილებს შეგვიძლია ძალიან თავისუფლად გავძვრეთ. გოი. ძალიან კაი მანქანა არის, ხო? ძალიან კაი მანქანა მართალი. მე მომეწონა. მე მაღაზია მახსოვდა და იქითკენ რო იყო და ვერ ვიპოვეთ. აი ხო გეუბნებოდი, უნდა გაგვიგრძელებოდი. ანუ ვენახებში ორი ტალახიან გზა რომ მიდის, ხრეშ იქ ხო არ არის ფერი მაღაზია. ხო. არა. არ გადი იქეთ. მოდი, იცი რა ვქნათ? მართლა რა გადაწყვეტთ ეს მანქანა გვადგება თუ არა. ერთ პატარა წრე დავარტყათ. დავაი. ოღონ მე დავჯდები საჭესთან. ხო, ოღონ მართლა თუ დადის მაგ თემაში, ხო აზე ხარ? კი ბატონო. გენ შაგვიჯდები გინდა შენც? მოდი რომ მე ჩვენ მოდი დაშით ჩავისვათ რომ მე არ თქვას რომ მე ძმაო მე ჩემი დადიოდა თქვენ გაუფუჭეთ რაღაცაო რო არ თქვას. ესე. აი, აკუმულატორი გვაქვს. ეს პირდაპირ, ხო? კაი, დავარყათ წრე. წამ. წინ ვერ დაგასწარი. რა ფასი გაგვატან ახლა? ტელეფონით კი ვისაუბრეთ და რაღაცა, ანუ იქ 2000-ად თუ წავიყვან თუ ეგრევე რომ მოვიდეთო, მაგრამ გასაღები არა გვაქვს. გასაღები არ არის, მეორე რაღაცა არ არის. კაპოტი არ ვერ გვეკეტება. ვითხარი ბოლო ფასი. სტარტ-სტოპზე არის. სტარტ-სტოპზე, კი. შენ როგორც გაწყობს, შენ როგორც გირჩევნია მოკლედ, ჩვენ ფასს გეტყვით, შენ ფასი დაგვაჯახე. მე ჩვენ ფასს გეტყვი, შენ კიდე ფასი დაგვაჯახე. 1600-ით ვიწყებთ. მოდი ვივაჭროთ. 1725 ლარი. ამოიღებ ერთ-ერთში. 1900 და დედა 1-200 ლარი ბანკი გამოვხატე. ხო არა? 1900? 1890. ჩვენ ხო უნდა ვჭამოთ გზაში რაღაცა. არა, ზუსტი ხარ, გამაიტა რაღაც დაკავებული. არა, გაიხარ. დიდი სიამოვნებით, მაგრამ გეჩქარება ასე რომ ანუ შევთანხმდით. 1980 ლარზე. ანუ ბიჭო, არა, 2900 გვითხრა და 1900 არა, 1880. მაგარი მათემატიკაში აგვერია. ბიჭო. 1880? დავაკეთე. ზიო, ეგ არის, ოქრო კაცი ხარ. თან მაგ გარფაში ვიყიდეთ. გადაგვარჩინა პროექტში. 20 ლარი ზამოკი, არა, 20 ლარი კაპოტი, 100 ლარი ზამოკი, ეგაა. ხარისხიანი ზეთი მაშინ უფრო მნიშვნელოვანია, როდესაც ძრავს გარბენი უკვე დიდი აქვს და საჭიროა იდეალური შეპოყვა. ამიტომაც იაფიანი მანქანების არჩევის დროს ყოველთვის თან გვაქვს ვაკელო ზეთი. მოკლედ, მანქანები არის ხოლმე, ვახო მაინც რო იცოდე, ან 4 ცილინდრიანი, ან 6, ან 8. იშვიათობაა საკმაოდ 3 ან 5 ცილინდრიანი. გადანერგილი აქვს რამე თუ რა თქმა უნდა? არა, 1 ცილინდრი აკლია. რატო აკლია 1 ცილინდრი? აი, მაგას შეგიძლია დააკლებინო ახლა. ანუ შენი ბრალი არ არის, ესე იგი იაპონელებს აბრალებს. ეს ნახე. აუ, ის მაინტერესებს ხო თუ აქ. მართული არ არის ხო რა? ეხა ნახე. აღარ იკეტება შო. კაი. ის გვინდა. რატოლი. აუ, მართლა გააზრო. ბექა უნდა დალიო. მე არ დავლე. ვიდეოში უნდა დაერქვა შენი დიეტა. აი ესე ექსკლუზიური კადრები. მოვასვა ამას. ბიჭო, ვაფშე ორად ხო არ გადაახლო ამ მოვთულს. რატო? ხო, უფრო სლადია ხო? აი კიდე მაქვს. არა, დაიცა ესე ვიღოთ, აი ამას და. ისე ისეთი კარგი მანქანა არის, ცოტა უხერხულში უვარდები 550 დოლარად რომ მოვაცევინეთ ეს მანქანა და კომენტარებში რო გვაგინონ ეხლა რომ ეს კარგი ამ კარგ ბიჭსო 200 დოლარად დააკლებინეო რა ვქნათ. ბიჭო, რა, თუ გინდა ჩვენ თუ გინდა მივცეთ. რა? რას დავაკლებინეთ? მივცეთ. არა, ისე გვაგინოს ხალხმა ჯობია, ვიდრე 200 დოლარი და ხინკალი ვჭამოთ. კი. სამაგიეროდ. დაჩი რას ხო ჯობია ხინკალი ვჭამოთ და ხალხმა გვაგინოს ვიდრე შენც მოდიხარ, კაცო, ოღონდ შენ ფულ შენდებ ოღონდ. მე და ისე ვაგინეთ ხალხს. ხო, კარგად გადაუჭრე. ეხა ნახე. მიდი ჯი, შენ მოჭერაში ბადალი არ აკავს, მიდი. ასე. მე ხო უნდა გქონდეს ხელის მოსაკიდი. ამას ასე იზავ და დამალავ. რა ტექნიკა არის? დავიძარით მოკლედ თბილისში. გავჩერდეთ უნდა ბაკურციხეში მთის შუაგულში. მაგარი წყალი არის, ის უნდა დავლიო უეწველი, მე მაგრამინა ეგ წყალი. კაი, წავედით. ხო. ეგ ზაპასკა ჩვენი ხო არ არის? მანახე ამ რაღაცა კაი არის. არა? ეს ის არაყი? მეთქი მას მანქანა შესასმელად. ეგ წაუყობ შენ. ოჰოჰოჰო. ნიკი. აოპო! ნელა, ნელა, ხერო, ო, ხერო, ნელა, ბიჭო. არა მისა. ო, რეკრუტი მივეცი ჩემი კაი. მაგარი გიჟია რა. შენ ამ ბოლელი უნდა გამოსულიყავი. არა, აქ ჩალო რაკა ძალიან წვრილი არ იყო. რო დამარცხდებიან, ხო ისე ყველაფრის გარეშე რჩებიან და აი ეს ვაჩუქოთ. всё, ბაზარი რა. ჩაიგდე მიდი. კაი ჟესტი თუ ჟესტი იქნება ჩვენ. კაი ჟესტი იქნება. წავედით. კარგად ძმაო, მადლობა დიდი. კარგად. ო, ვეცდებით. ჩვენი კაი, იმენა ადამიანია ეს. გეუნე მაგარ ფაში ყავს დათრეული თქო. არა, მართლა კაია. რამდენ წვავს? აუცილებლად როგორ არა, იცი? ნელი მანქანა ხო არის? გაზს რომ ვაძლევდი მაინც ნელი ხო იყო. ხო. და სულ გაზგაყრელი დავდიდი და სადღაც 2 ლიტრას მიწვევდა რა. გაზგაყრელი. ხო, გაზგაყრელი. Let's go. ეგ არის. კარგად ხალხო. კაროჩე, ხალხო, აი ეს მამა მანქანა მამაათქეს და ვარ გა. თუ არა სხვას მოუყოდებ. აა! ეს იყო სადღაც ნაყიდი 2012 წელს და გადახდა აი თავს რამდენი იცი? რაღაც 12 წელს. თავი დროზე ამაში გადაიხედე თქვენ 1000 წელს. 1800 დოლარი. 2500 დოლარი. ვოო! ეს საჭერო ყანყალებს. ხო არ იცი ვისი ბრალია. იაპონელებმა ეგრე გამოუშვეს ეგრე, მაგას გეტყვის ახლა. ოკეი. ჩვენ როგორ უნდა შევიდეთ ისე, ხო? მას უნდა ჩაგვი გამოსწორო კარგად მანქანა. მე ხო არ დავჭრე. გინდა? ბატონს. და მე შემდეგ იქამდე დამსახო შუამდე და მე შემდეგ. იცი როგორ უბანში ვართ ახლა, ასე მგონი რომ სადღაც ფაქტი უნდა ავიღოთ. წელი თბილისში. ჩვენ წინა ვიდეოში გქონდა სხვათა შორის ფაქტის აღება. ხო. ოღონდ ფაქტი იყო 100 ლიტრის საწვავის ოკარისგან. ვა, საღოლს ოკარი? ეგეთი ფაქტებს მე ვისურვებდი რომ ძალიან ხშირად გქონდეს ჩვენ ვიდეოში. ეს ზამთრის ვიდეო ხო? ყინო ზამთრის. კი, მე და ბუბურო ვიყავით. რაღაც ამობდი. ხო, ეგ იყო უბრალოდ რომ ანუ მალევე აიღეს, მაგრამ მე ვცდები რა უეჭველი სოფელში გავაყოლი. დიდი იმედი მაქვს მაგის რომ გადავრჩებით. მეც უმეტო. აი მეც ჯერ შენ ამის ზადმი აქვს და ის. ჯერ რატო ჩასვი შენ? არ გინდა იყოს რა ამ ზადმი ხო ეს. აუ მახსოვს შენ. ბიჭო, საჭირო ცოტა მეტანცავება. მე მეგობრებო, ნახეთ რა ხდება, მე რა პრეტენზია მაქვს ქართველ იუთუბერებთან, მათ შორის ხეროსთან. დავაი. ხერო, რამდენჯერ დაგიტოვებია ეგ ვაუჩერი თბილისის გარეთ? აა, ერთხელ პირველი იყო. მაგრამ პირველი იყო. აა, და თბილისის გარეთ იყო? კი. აა, ეგ ეგრე. იყო ფასანაურის ფასანაურის გზაზე იყო. ეგრევე ჩამეჯვა ეგრევე თეორიაში, მეგობრებო. ქართველი იუთუბერები ყოველდღე აკეთებენ თბილისით და თბილისის შემოგარენით. აი ქუთაისში დატოვე ერთი ცალი. ეს არის პირები. მეტი მამალიკელი. აი ბიჭო, ნელა ზუდა შენ. ბიჭო, რას დადი? იმენა მამალი მანქანა ხო არ ღარ. მე ვიდა მამალი მგელი. ამოვიდო ეს. მანქანაში რა თქმა უნდა ფეჩი არა გვაქვს. ეს ზოლი ამოვიდო ტანგასავი. არა. ასწორებს ეს. ეს მუშაობს. ოპა! აზრი რომ მუშაობს შეგეყინავს ზედ. ამ ვიდეოშიც გვაქვს სხვათა შორის პრიზი. კომენტარს ვინც დაწერს რა, CoinMania გადაურიცხავს თავის საფულეში, ანუ CoinMania-ზე უნდა ქონდეს რეგისტრაცია გავლილი. მაგ მე. და 300 ლარი შეიძლება ჩაგერიცხოს. ანუ რენდომად ავირჩევთ კომენტარებიდან ერთ-ერთს და პროსტო ერთ-ერთ კრიპტოს გამოუშვებთ რა, რომელიც შეგიძლია ან გაიტანო მერე, ან ივაჭრო, ან რაც გინდა ქნა. ანუ უშუალოდ არა. ვახტანგურების YouTube არხი რო აირჩიო რენდომად არ გინდა? ვახტანგურების რა? YouTube არხი. დაწერს კომენტარს, რა მაგარი ვიდეო იყო და ეგ კომენტარი არჩიე რენდომად. ნახე 150 ლარი, მე 150 შენ. ჩარტხი. всё. მოიცა წუთი. ეს კაცი დაჩაგრული რო არ იყოს. 140 შენ 140 მე და 20 ლარი. ბაზარი არა. სად მოგავჩერეთ ხო გახსოვს? კი. საო ბიჭო, მაგრაცი ვარ მანქანაში. სუსტი ბიჭები, ბიჭო. არა, ფეხებზე მციროთ თორემ. არ შენ ბიჭო, იქნება ჩაირთოს. არ ჩაირთვება. უეჭველი იცი? არ ჩაირთვება, წეღები ჩავთ. ხო, იყოს ესე არ იმას ნახე უკვე გამოაჩინა. ეგრე იყო. ჩაიჯოი. ოპა, მოგდებს დავუტყდით. არა, მე შემაშენდება ცოტა წინ. აი ეგ. ჩააყენე. ბიჭო. იგარი. აი, ვეხა ვერ აღვიქვო ჯერჯერობით, რომ ესეთ ვიწრო მანქანაში ვზივარ. ანუ იმერა რთულია აღსაქმელად. მე მგონია რომ ძალიან კარგი არის აი ამასთან რომ მივდივარ ახლოს რა. ეხა მგონია რომ დავარტყი უკვე. ჩათვალე აი ამ საკითხს ხედავ. ხო. ეს არის ყველაზე შენი გარეწემა. მიდი დაბა. აბა მოდი ძმაო. არა, მაქედან არა. აბა საიდან? დაბლიდან. გეჟი ხო არა ხარ რა დაბლიდან. გეჟ ვერ არის გეფიცები. გამაგიჯებს. ძალიან მაგარი არისო, კაროჩე. მან წერია ძალიან მაგარი არისო. მალაგემრიელია. გეუნები ძმა უშიოდა და აღარ უშია. იმ მანქანით ღამე სიარული არ მინდა წამო. ბიჭო, რემენი აღარ ჩერდება ეს ადგილას. შენ მოგწონს? მე ობიექტურად გეტყვი 550 დოლარად მგონია რომ ძალიან კარგი ფასი არის. 750-ც არ გადავხდე, მაგრამ 550 ძალიან კარგი ფასია. მე ვფიქრობ, რომ უნდა ავიღოთ. ავიღოთ. აი ხა თუ არ ჩაქრა, უნდა ავიღოთ. მოკლედ მანქანა ავიღოთ. ხო, მანქანა ავიღოთ. ხო. ეგ არის. შენ თვითონ 550-ზე? კი ბატონო. ჩა, ძმა კაცური ხელი და ხინკალი ჩვენზეა. თან ისა, თან ესა. შუქები არ გაგვიტესტია და აა გავტესტე ანთია. ანთია? ანთია. დაგვერხა. კრუიზ კონტროლია ძმა. რა? კრუიზ კონტროლი. ანუ ყავუში და მიდის თავისით. მანქანები ორივე გუნდმა უკვე ვიყიდეთ, ახლა კი დროა გავტესტოთ რამდენად კარგად ავარჩიეთ ავტომობილები ამ ჩელენჯისთვის. გინდა მივაწვე ბოზი ვიყო. მივაწვევი ჩემი კარგი. ამ აღმართების თუ არ არის გათვლილი. ვაფშე არაფერთვის არაა გათვლილი ჩემი აზრით. ერთადერთი პლუსი აქვს ამ მანქანას, ეგაც არის ჭერი. კი. იცი ორივე ოპერატორი ჩვენ ხო არ ჩავუშვათ, კაი დიდი ჭერია. იმას არ უნდათ ოპერატორი. აუ, ნა Volkswagen-ი დაიტრიე. Volkswagen-ი დაიტრიე. Ford-ს გავხედე უცბად. Volkswagen. აი Das ist Auto. Das Auto. ო, მოდი. ეს რა? რა ვახარ ბიჭებო? ვეც ვებრძვი. ერთი ცოტა. სამაგიეროდ, აი რაღაცა მოყვა ჩვენს მანქანას. რა მოყვა? რაგბის ბურთი რომელსაც ჯორჯია აწერია. ვა, სავო. მარკერი, აი, სუნამო. ეს ვინეს ხო არ გინდათ? რა სუნამოა ბიჭო ეგა? სართებელა და კვილების შხირი ჩასადები. აქედან დავიწყო. შენი აზრით, მაგას გეუბნები. ამას რამდენში გადავცვლიდით? 1000 ლარში ხო გადავცვლი ამ ყველა? შანსი არა. არა? ეს ანუ ამაში არაფერი აღარ არის. გაი და ე რა ვშვებით ხა? რომ დაგვენძრა ვხვდებით. ანუ ხვდებით? კი, მაგას რო აანალიზებ უკვე კაია. Volkswagen. ხოძეა, რამე ჭირს? ეხა უყურე. ღები შეიძლება სადმე გაგძვრეს. ჩუმად. არა, ჯერ ცუდებით დავიწყებ. მეტალურად ჯერ ღები არსად არ გაგძვრება. კაპოტი იკეტება. კაი. უკვე აღარ იკეტება. ვანდალიზმს აქვს ადგილი. თქვენი ამდენ ვინმე თუ ამდენ ძრავიანია. 1 და 1 1 და 6. ა ცილინდრი რამდენია თქვენი? 4. ჩვენ სამი, მაგრამ ღმერთს ამოვიყავ. ჩვენ როდესაც არ გვჭირდება მაგნიტოფონი ან უბრალოდ გვეშინია რომ მოგპარონ, გამააძრობ და ამას ჩაატყო თავში. ეს ძველი სკოლა არის, old Tbilisi vibes. ფანჯრები ორთქლება ხოლმე და ვიყენებთ აი ამას. ბოლოს შენ გეყოფა ეს. ეგ აქ იპოვე? არა, ეგ შენ კი გეყოფა, ზედმეტიც არის, მე ვიტყოდი. ბოლოს გეყოფა. ეგ ძალით წამოიღე? ვიყიდე ეს. რისთვის იყიდე? შეგინდა რომ გავწვინო ხოლმე. მართლა იასკა, იმაში. ძალიან რთულია. ძრავია რა აქ. ანუ რა მხელა სიმცირეა? მართლა რა მხელა სიმცირეა? ეხლა უკვე ამაში იყენდება 1 და 8 2 და 0, მგონი 2 და 5-ით. ანუ იცი რა მხელა სიმცირეა აქ? აი მექსიკიდან რო ამერიკაში გადადიხარ, შეგიძლია ერთი მექსიკელი ჩაისვა. ფილტრი რო არაა შეერთებული, იცი? ჰაერის. შეერთებული. რავი, ის აქვს პირი უღია. ხო. ერთი წამი. მოგიგებთ, გაზზეა. გაზზე ხო? აა, გაზზე. კი, გაზზე არის. გაზზე კი არის, მაგრამ შეხედებით? ბენზინის დათრევა მაინც მოგიწევთ. არა უჭვავს. ეს რა არის შენი აზრით? მოიცა ეს მოგივლი ერთ. მოდი აქედან. ეგ არის გასაღები მანქანის. დიახ. აა, დაშლილია გზამო, კი? დაშლილია გზამო, კი, ამას ესე ჰოპს იზავ, ო მეორე ხელს გჭირდება. ხო. და მერე გადაწ. ეგ არის. ამოიღებ ჩიჩქარიდან და ხოძე. მუშაობს. მარცხენა მაჩვი განა ხო? დავაი. ანუ მარცხენა არ მუშაობს თუ? სუანტია. და როგორ ვხმარობ, იცი? აი ესე ვხმარობ, ე? კაი, წავედი. კაი, ეხლა ჩვენი მანქანის უპირატესობას გეტყვით. აბა. ყველა ჩავსხდეთ, თუმცა ჩვენ ოთხივე და ორივე ოპერატორი. ჩავეტევით. ჩემზე ვიწრო მანქანაში? აი ნახე. არა, ერთმანეთს ჩავეტევით. კაი. მოდით. კონტრწონა უნდა იყოს ბოლომდე. არ იმჩნევს რომ ჩაუფრა და ვითომ არა ბიჭო, სპეციალურად ჩავაგრე ხოლმე რა დავაგრე. რა. ბიჭო, გაზის პედალს შეხედე. ჩაგიქრა? ანუ ამას უყურებ. რეკა თითითაც რიგა. ბიჭებო, მე რომ მოვიგოთ ახლა, ნახევარს თქვენ გაგიყოფთ, იმიტომ რომ ვიცი რა უიჭველი წავაგებთ. აი, იმას იგივე, ან საიგინე. ანუ ამას შეხედე, ერთი ფეხით შეგილია. სამივე პედალს სეპლენია, ტორმოზი და გაზ დააჭირო რა. და ძღლებში ჩადგა ფეხი იმ სადმე. აი, დავაი, სადაც. არ მინდა. ბიჭო, ჩემ საჩემო მანქანა არის, მაგრამ თქვენზე არ ვიცი. აა, სახეში მომხვდა ბიჭო. როგორ მიჭირ? ოთხი კაცი bez პრობლემ. ხო, ოთხი კაცი კი. არა, მიიწი აქედან მოიწი. რა მოვიწიო? მოდი, მოდი, გაჭი. მოდი. მოიწი აქედან. და ოპერატორი დავიმატოთ ბიჭო. არა, შენ მოიწიე, შენ. შენ აქედან მოდი, აქედან. ნახე, რამხელა ჭერია ძმო. არა, სლენდ ნახევრას ვერ ხვდები. ფეხზე რადექი სლენდ. მაგას მიაქცია რა ფეხზე ავდები? ფეხზე ადექი, შენი სიმაღლე აჭერი, ადექი დამიჯერე. ნახე ძმო, აჰა. აა ძმო. ვაიმე ჩემი. რაღაცა მოხდა ბიჭო. რა, მანქანა გატეხა მე მგონი. კაი ბიჭო, ბოლოს მერე. გეუბნები, ანუ წამოუწე ქი ჩვეულებრივად. აჰა, გეუბნები, ნახე. მანქანა არ გადაყია. ფეხზე გადავიდე. არა ფეხას უთქა. სლენდერასთან ჩაიდება 20 კაცი ამაგერ დადგებია. წავედით? რავი, წავედით რა. ხო არ დავაწვეთ მინისოში. დაიცა მინისო ეს მანქანა დაგოახადე. რა არის? აა ეგ საჰაეროა. ეგ არის. რა ზეთი ჩავასხით უთხარი? პაკელო ჩავასხით. ზეთი აკლდა. ძალიან კაი ზეთი მოწონს. ხო, და მუტლუს აკუმულატორი გვაქვს. ნუთლი. აი იმით გინდათ რომ მოგვიგონ, აი იმით გინდათ რომ მოგვიგონ. აი მაგით არის ჩინეთი მილიარდ რაღაცა რო მეთქვა. ამხელა და საქმეს რო შენი ბრენდის ის ყოფილა ეს რა ქვია აკუმულატორი. აა ჩემი. ხერო როგორ კეტავს კარებს ხალხო? კაი, წავედით? წავედით, მოგებული გვაქვს. ახლა ჩვენ უნდა ავარჩიოთ CoinMania-ს პარტნიორი მაღაზიებიდან ერთ-ერთი, სადაც კრიპტოს გამოყენებით უნდა ვიყიდოთ რაიმე ნივთი, რომელიც შემდეგ უნდა გადავცვალოთ საწვავში. სხვათა შორის დღეს უკვე მთელ საქართველოში 150-მდე მაღაზიაშია შესაძლებელი გადახდა კრიპტოს გამოყენებით პირდაპირ CoinMania საფულიდან. ეხა უყურე მე რა აზრი მაქვს. ხო ბექა. რა ხან მოდის 14 რიცხვი. უნდა ვიყიდოთ ესეთი რაღაცა, რომ მერე ვინმეს ყავდეს მეორე ნახევარი, იმაზე გავასაღოთ და ბენზინი ჩავასხოთ. სათამაშოები ვიყიდოთ ორი ცალი. მანქანა და ლაბუბუ. ლაბუბუ ყველა გოგოს უყვარს და ბიჭსაც, და მანქანა უფრო ბიჭებს უყვარს რა. ლაბუბუ ხო ზეროა ვიცი, მაგრამ ხო, სტიჩის ლაბუბუ არის ახალი თან. არა ბიჭო, არა. ჰარი პოტერის ფანი თუ არის? კაი ხო. დადე ბექა. აჩუ, აუ კაი ხო. აი ეს არის. ხო. არა ეს სტიჩი არ არის, ჩვეულებრივ ლაბუბუ. შენ იმენა ირკვევი ხო თან? კი. აი ეს არის სტიჩის ლაბუბუ რა. ნახე. და აქედან ამ 7-დან ანუ 2 4 6 და კიდე ერთიდან 7 ცალიდან 48 ლარი ეს. რომელი რაღაცა ლაბუბუ ამოგვივა. ერთი ლაბუბუ ვიყიდეთ და ერთი ცოტა იაფიანი მანქანა რა. აი ბავშვს უყიდეთ. ჩანთა 30 ლარად. ორი ნივთი შეგვიძლია ავიღოთ? ორივე რო ასეთ შეგადასვათ, შეგვიძლია ორი ცალი რა. 60 ლარი დაგვიждდება. დავაი. ავაი, წავ ახლა მანქანას დავეთიოთ. ისიც შეიძლება სუნამოები. სუნამო კუფიში. ბიჭო, მე მართლა ისინი არის სიგნები არ ვეგონოთ, ძმაო. აი ხა ძალიან პატარა ვერ მიხვდება რომ ცოტა ფასი ეხრას. აი სამი მანქანა შეგვიძლია, აი ეს შეგვიძლია ვიყიდოთ და 11 ლარი ეს. ხო არ გამოდეთ. არა, ესე უნდა ვთქვათ. Power bank-ი, დამტენი თან ლამპა. ორი გოგო, ანუ ორი შუქი გოგო და ბიჭი, ერთს ლაბუბურს წავიღებთ, ერთს მანქანებს ხო ვიტყვი რა. იმენა სალღო. კაი იდეა. მოდი, კიდე მაგ ვარიანტი მაქვს, მოდი. ბიჭო, აი როგორ წარმოგიდგენია ეხა ამას გადაცვლის კახეთში ვინმე? 10 ლიტრი ბენზინში. 30 ლარი ძმა. არა, ბიჭო, არ გადაიხდი. ტელეფონის დასადები. ოპა, ყურს ესმენ. ოპა. გადაცვლილი არის ჩათვალე, ესე მგონია. დიდი მანქანა ხო დავიტოვეთ? სამი თუ ყავს, აი იმას გახსნის. და ეხლა ხუთი შვილი თუ ყავს, მაო, რა ვიცი. მოდი ნახე. 23 ლარი ღირს ესეც. ეგაც არ არის ცუდი ვარიანტი. ორი ცალი ავიღოთ და ორი ცალი გავყიდოთ პროსტო. ორი ცალი გავყიდოთ ერთის ფასად. დავაი. დავაი. ერთი ეს? ხო. ანუ ვიღაცა ბავშვს რო წაუღოს გეიმინგი და მეორე სიტყვაზე ორი შვილი იქნება ყავს. გოგო და ბიჭი, გოგო. ან თუ ერთი შვილი ყავს მეუღლე და ბავშვი. ხო, ანუ ძალიან კაია. იდეალური კაცია. შენ ამას ვიღებ. და დაგვიждდება 70 ლარი დაგვიждდება ეს ორი. ბავშვი ყველაფერი წაუღო. მაშინ 80 ლარი დაგვიждდება. მე 80 ლარი აფერი. ხო, წყობს? წავედით მაშინ ეს დავიჯდე. ვიჭველი გადავცვლით. კაი, წავ. ასე, არ დაინახო რა ვიყიდეთ. დამალე, დამალე, არ დაინახო რა ვიყიდეთ, დამალე. 10. ო, ფასდაკლებაშია. ხო. ხო დაუფ. დაჟე მესამეც შეგვიძლია ალბათ. კაი, ბონუსი ნივთი იყოს წამე. აუ, ხო 48 და 10, 58 ლარი დაგვშა, რო რამე კიდე 22 ლარი. და წვერსაპარსი. ოპა. ნახე, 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 ნახე. ოპა, ოპა. მანქანის ტელეფონის დასადები. რა ღირს? 20 ლარი. всё. ეგ არის. შევკრიბეთ. ეს უნდა ავიღოთ მეორე ყურსასმენი და ტელეფონის დასადები. ეს უნდა გადავცვალოთ მინიმუმ 30 ლარს. ეგ არის. კაი, მოკლედ, კოინმენია საფულეში გვაქვს კრიპტო და კრიპტოთი უნდა გადავიხადოთ. თვითონ პროცესი ძალიან მარტივია, გადახდის გატარების შემდეგ QR კოდი ამოვა, დავასკანერებთ მობილურით და ძალიან მარტივად გადავრიცხავთ ნებისმიერ ამ კოინი გადავიხადოთ. ეგ არის და ეგ. წავედით, ხა გადავიხადოთ. აი, მე მგონი ამ ხალხს უკვე იმას ქნეს. მინდა მოგეფერო არ ამექნა. კოინმანიას საიტზე შეგიძლიათ შეხვიდეთ, გაიაროთ ავტორიზაცია. აქ თანხას გიჩვენებს. ჩემი გავიწეწეთ. აქ ამოგვიგდებს ხო QR-ს როგორც ვიცი? კი, კი. კაი, გამარწემ, დავასკანერო. მიდი. ოპა, რა პრაქტიკული რამეა. სიო, გადაირიცხა. მორჩა. ეგ არის. ანუ ეს რა 70-ია ჩვენ. რამდენია თქვენი? 90. 90. ჩვენ მსლერთ მეტები დავხართ. ერთკვირიანი გარანტია აქვს რაღაცა 100. ერთკვირიანი გარანტია ჩვენ მანქანას არა აქვს. ნახე, ნახე რამდენი. როდინაშვილის იმაში ხო არა? ხო. გამოწერილი და? გამოიწერე თუ არა გაგვეჭვე. ნახე, ეხლა 10 წელი არ აგდებდა. ყურსასმენი. ხო. ხედავ მეორე გეიმინგ ყურსასმენი. დრიფტის დროს თან რო TikTok-ის როლო. ვა, ხო არ გადავ. 30, ჯეირანი ვითამაშოთ, თუ მოგიგე 50-ად წაიღე, თუ არა 30. 50 ხო არა. ეხლა უყურე. ჯეირანს გეთამაშ მაქსიმუმ 3 ლარი. ჯეირანს გეთამაშებით. თუ მოგიგე 50-ად წაიღე. რაღაცა აგვიყვება. ამათ ვეჯიბრებით შეჩემ. აა ხო. სხვასთან უნდა გადო. არა, ჯიგარი ხარ ძმო, ამერია რაღაცა, სხვასთან უნდა გადავეცვალა. გზა ცოკარის ბენზინგასამარცხად გურზე შევჩერდით, საწვავი დავამატეთ და ვაგრძელებთ გზას. ავჩე, მე მაქვს გეგმა როგორ უნდა ვაჯობოთ ბიჭებს. დავაი. ეს მანქანა ჯერ ხო არ გაგიფორმებია შენ? არა. ხო და ჩავაჭიროთ 160 ვიაროთ გზაზე და ჯარიმები იმ ტიპს მივიღოთ, რაც მანქანა ვიყიდეთ. მერე? A few moments later. რა არ გვკიდია და ისინი ივლენ 70-80 გზაზე შეზღუდვა სადაც ჩვენ ჯარიმები მერე უთხრათ რომ მანქანა არ მოგვეწონათ ხო? ხო. და დაუბრუნოთ. ანუ მოკლედ ესეთი გეგმა მაქვს რა. ხო. რომ გადავცვალოთ ან საგარეჯოში. ხო. ან ბადიაურში. გადავცვალოთ მაგის დედაც. ჯობია. ბადიაურში. იქ ყველით ვაჭრობენ და ფული ექნებათ. ხო. Let's go. მაგარი მახიდი მანქანა თიმნა. ბიჭო ესე ფეხით გაშლა თუ მოგინდება პრობლემა არ არის, ჩვეულებრივად შეგიძლია ადგე. რაღაცა ეს აი გადადიხარ უკან რამე ჩვეულებრივად. ძალიან ვიწრო არის ბიჭო, აი ძალიან. ეს იამაზე არ ვერ შევა. ვერ შევა, შანსი არ აქვს. ეუნები ძმო, აგე ასე შეგიძლია დაждე მანქანაში. ამაზე ჯარიმა ხო არ არის, არც ერთ კანონმდებლობაში არ წერია, რომ მანქანაში ადგომ და უკან გადასვლა არ შეიძლება. უკან არის. რას გვანახებს? კაი, ბოლოთ არის. ღადავები რა ეშვება. წახირავდება ახლა მანქანაში. მანქანა წახირავდება ძმა. მოედი მართლა. აი ესე დავდივართ ნახალოკელები, გაიგე? ჩაიხე ჩაკუზული ხარ? ხო, ბიჭო, ნახალოკელი მანქანაში ციკუზება, ბრა, გაიგე? ხო ჩვენ ეგეთი რაღაცები არ ავხდათ. მოდი ჩვენ ეგეთი რაღაცები არ ვხდათ, ხო? არ ავხდათ. არა, მაგის ადგილი. ბიჭო, იმას არაფერი არ აქვს, გამოსადები აქ კიდე რავი, წამოეცნები რუჩნიკს. აუ, მევასება წამოცნა. იგივე რა. დარავო, ბრა. ხო არ დავიბაროთ აი აქ ვინმე, იმენა აი აქ, აი აქ. აუ, რამ ტვერი გავუვიდე. და ეს იყოს ვაფშე YouTube-ის გარჩევების ადგილი იყო. დავაი, იუთუბერობა თუ ტორტი? მაგ კითხვით შეგვიძლია დავიწყოთ. დავაი, შენ რომელი იუთუბერი თუ ტორტი? ბიჭო, მე ტორტი მევასება ძალიან. შენი კლიჩკა? ხეროდინა, ბრატ. აა, კარგი და როცა აწმინდელი ხეროდინა ვარ. აი, და ხელს შეგიტყვი, გამოიწერე უნდა თქვა. იასნა, ძმაო. იასნა. მოდი გამოვიცნოთ ხეროს დღეს რა ფერის ტრუსიკი აცვია. ნაცრისფერი ტრუსიკი აცვია. დაიჰაცოს ხო ისე დაიჰაცო, რატო დაერქვა? რა დავარქვათ და ჰაცი! და აა დაიჰაცო, კაიო. შენ სნეკებთან როგორ ხარ? საკაიბო, თუ სნეკები ესე ვარ. ეს არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სნეკი. შოკოლადი მევასება ძალიან. ხო, მე გონი რომ შოკოლადი წამოვიღე, მაგრამ ეს ძალიან კაია. ბიჭო, რა ქარია წამიღე. საჭეს მოკიდე ხე თორე ქარს მიყავართ მართლა. რა მაგარია მოაქვს? ბლენდერი ისე მაყანყალებს მარცხნივ მარჯვნივ. შევუარეთ კარივით! შენ არ გაგექ შეგრძნება შენ მანქანაზე? ჩვენ მივქრივათ იმენა, მაგრამ მივქრივართ. გაუკეთე მგონი, გაუკეთე. ჩაუტარე ბოლო თუ. ერთხელ. 2 3. ოპა! ე, მაგრად დაგიდექი რა! გერმანია იაპონიის წინააღმდეგ. დავი, დავი, რაცა რიდი. აა! გავმაზე. აუ, არა, ცოტა გვასწრებს. რა ვიცი მოსულობა რამდენი გაქვთ? 1 და 6. 1 და 6. 0.8 დაგიდექით ბიჭო და ოდენავ გვასწრებთ. შიტოპით გაგვასვარით. გაზი არის ბრა და გამომშრალია გძრავში სულ ყველაფერი. დავაი, დავაი, ვიანები ხარ, მაგარია. ხე რო აბა ავყევი, მაინტერესებს თქვენი ყუმბარა რამდენ ხანს გაძლებს. ბიჭო, შანსი არ მაქვს. უყურე? ეგრევე მარჯვნივ და მარცხნივ როგორც გადაუხვევ, რაღაცა გაწყდება, შანსი არ არის. რა ვიფიქრე ისე? მაინც წავაგებთ შანსი არა, ამათ ვერ მოუგო და ვიჩილაოთ. რატო უნდა წავაგოთ? ჯობოთ როგორ უნდა მოუგო, ჩაგხაზეს, როგორ უნდა მიასწრო. ავი იქ რა მაგრა გამოჩნდებიან ამ GoPro შევიწროთ რო არიან შუაში და კიდევ ნაგებ ორივე ჩანს. ია? არა. ავაქარი. ამ მანქანას ძალიან კარგი რა აქვს, იცი? კი. სიჩქარეს ვერ გადააჭარბებ ვერასდროს. აბა ძალიან რა. ხო, მართლა შეგახსენებთ, რომ წესების დარღვევას არ ვართ, გაფრთხილებულები არიან ისინიც, ჩვენ წესებს არ ვარღვევთ, ისე მონაწილეობთ ამ რბოლაში. აი, ბადიაურში შემოვედით და ეხა ერთ 200-300 მეტრში გავჩერდებით და დავიწყებთ უკვე. არის, აი, გადმოდიან, ეგ ვიღაცა გადმოვიდა. დაღამე ლუკმა ბურიშოვნაში. ეხლა ვაცვე ყველაზე მაგრები ჩვენ. თუ გაინტერესებთ, ყურსასმენები არის მანქანას დასამაგრებელი ტელეფონის და რაღაცეები გვაქვს რა. არა, კი ბატონო. მადლობა. აუ არა. კი ბატონო. მადლობა. ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ, იმიტომ რომ საინტერესო კადრები იქნება მოჭრილი. არხის გამოწერას არ დაგავიწყდეს და შენ YouTube თუ არ აწვევი? მე არ იცი, მე უბრალოდ ვახო კაი კაცი ხარ თქო დამეწერეთ, გამიხარდება. ოკეი. თუ არ გაინტერესებთ, ყურსასმენი არის ორი ცალი ბავშვისთვის და ის კი ბატონო. წამა, არ გამოდის. ოპა, ორი ახალი პრეზიდენტი თუ კანდიდატი თუ რა პრეზიდენტი. თუ ხართ ახალგაზრდა ბიჭი და გოგონა მიყავთ პირველ პაემანზე და სადაც მორიდებული ბიჭი ხართ, ძალიან კარგი მანქანა მაგისთვის, იმიტომ რომ აი ეხლა განახებთ რატო? აი ეს მეოთხეში ვართ, უყურე და ვაიმე რა უხერხულია. ვაიმე. ვაიმე ბოდიში. აუ არა უშავს. ცემ! ესენი ვიყიდეთ თბილისში მინისოში და გამოწვევა გვაქვს ესეთ რომ ეს უნდა გადავცვალოთ 30 ლარში. საწვავი გჭირდება. საწვავი გჭირდება. აქ არის ყურსასმენი, ერთი ზრდასრული ადამიანისთვის, ერთი ბავშვისთვის სათამაშო და არის ტელეფონის მანქანის ტელეფონის სამაგრე. საფული მანქანაში. კი ბატონო, დაგელოდებით. აუ არ გვაქვს ხუ. გადმოდი შეგვიძლია ხონდეს? კი ბატონო, მადლობა დიდი. მაგრამ ყველაფერი თქვენი არის. ძალიან დიდი მადლობა. გადაგვაცეთ, მოგვაგებინეთ. ყველაფერი გახსენეთ თუ გინდა ნახეთ როგორ მალე დროზე გაიხარ, დიდი მადლობა. მადლობა წარმატებები. წარმატებული დღე, გაიხარ. მადლობა. ბექა და რესი ბადიაურში გაჩერდნენ, თუმცა ჩვენ გავდაწვევთ უფრო საინტერესო ადგილი აგვირჩია მისიის შესასრულებლად. აი რა ბარჯის ხევი არის და ბარჯის ხევში ძალიან ბევრი ხალხი აჩერებს მანქანას. შენ თუ მოკარი თვალი, ვინმე კითხებს, დავაი ბარჯის გავჩეროთ. საღოლ ძმა. ხო გითხარი გამოგვივაკ. ეგ არის. მოდი გავიკეთეთ და იგრევე შევერთლავთ. მე მგონია რომ ისინი გაჩერებულებიც არ იქნებიან. აი ეგ სოკათან შეგვიძლია გადავწვალოთ და თან ჩავასხოთ და დავაი, 2-1 ცოდეთ. დავაი. ტორეტო ვინ არის ბიჭო? აუ ბიჭო, შენ თუ ტორეტო ხარ მე ის ქალი ვიქნები, შავკანიანი. ბაზარი არა. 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 კი. კაი, გადავიდეთ. ემიდი ხომიდი. ვისაც გინდა. კაცები არა, მოდი. გამარჯობა. რაღაცა პატარა ვიდეოს ვიღებთ, YouTube ვიდეოს რა. მოკლედ გვაქვს სათამაშოები გვაქვს ძალიან მაგარი, რომელშიც გადავხდეთ 90 ლარი მინისოში. ლაბუბუა, მანქანაა და კიდე მანქანებია რა. და 90 ლარის არის და პროსტა საწვავში ვცვლით რა. 10 ლიტრა საწვავში უნდა გავცვალოთ. იყიდით ხო თქვენ? ხო, აი, მაშინ პარკინებეთ. 10 ლიტრა ბენზინი გვისხავთ ხო? 90 ლარი 30 ლარად გამოგივიდათ რა, 10 ლიტრა ნანო პრემიუმი. ბაზარი არა. დავაი, ჩავასხათ, მიდი შემოაყენე, დავაი. აი ეს თქვენ წარმატებები, მადლობა, გაიხარეთ. იმენას აღო. ევრო დიზელი. ხო გვაყოფა? კი, უეჭველი ჩაგვიყვანს. დავაი. ჩემი კაი იმენას აღო ძმაო. მე მაგას ვერ ვიზავდი. წინ დაგვიწნენ? ჰეი! ჰეი! წადი. მადლობა და გაიხარეთ, აბა ნახვამდის. კარგად. აქ გადაცვალეს? რატო გადაუცვალეთ? არ უნდა გადაგეცვალათ რა. ჩვენ გადავცვალეთ, მაგრამ გვაჯობეს დროში. ვაჯობოთ. რანაირად ხო ჩაგვასწრეს? всё, ხო? წავედით. არ გვინდა პროპკა, წადი ბექა. ჩავხტები მანქანაში. წავედით. მაინც ეხა როგორ ვქნა ჩვენ რომ ცუდად არ გადავაჭრათ. მიდი ეგრევე, კაცო, ეგრევე რა ცუდად. დაიკიდეთ, პოლიცია დაიკიდეთ, დავაი გაჭე, დავაი, წადი, დავაი. აა, ჩააჭირა იმარასწორმა. მიადგი ცოტა, ბიჭო. მაგრები ვართ ძმაო, საღოლ ჩვენ იმენა ცოტა გადაგვრჩა. ბიჭო, რა სწრაფ მანქანა ყავთ ჩემი კაი, რა თქვენ რამდენში დაიკრიეთ მანქანა? $700 გამოდის თითქმის. ჩვენ ვიყიდეთ $550 დოლარად. ნუ შესაბამისადაც დადის ეხა. საღოლ ძალიან კაი ფასი არის გადაო. და აქ რამე რო იყოს, რო შეკიდო ჭერი, მეორე სასტუმროს გავაკეთებ. ვაფშე მაგით მოდი ექსკურსიებზე ვიაროთ და ბავშვები ვატაროთ. და რამდენი დრო გვაქვს ერთი მისასვლელად ეგაც უნდა ვნახოთ. ისინი ცოტა სწრაფები არიან ჩვენზე. საათი და 8 წუთიო? ავაი მე როგორ ზანზარებს ჩემი კაი. დაიკიდე. აუ, სიმინდი ვჭამოთ. ეს ხო ივნისშია ჩაწერილი ეს ვიდეო და. მიდი გასარ, მიდი, მივეშინე აქ. კამერები არ არის. ოპა, რა მიადგა 65-ით. არ გამოხვიდეთ და რაილერო ჯერ არა, ეხა გამოდი ჩვენ რო გავალთ. ტრაილერმას პლუსი მოგწ არ მოხდა. აი ტრაილერი რო დაგვეჯახოს რა. ვერც კი მიხვდება რომ დაგვეჯახა. ბაზარი არა, ჩვენ მივხვდებით. აი ჩვენც ვერ მივხვდებით. არა, ისე გავუქრებთ. გოლფ 3 ბევრად სწრაფი აღმოჩნდა. გაგვასწრეს, თუმცა ჯერ ყველაფერი წინ არის. როგორ გაგვასწრეს მიგვეც ბიჭო ის? ბიჭო, არა მართლა სწრაფად დადიან ისინი. მაგრამ ჩვენ თუ გვაქვს სადმე ადგილი, სადაც შეიძლება მოვჭრათ. ხო, ცუდი გზებით შეგვხვდა, შეიძლება შენ მანქანის ტარების ხარჯზე გააცრო. Yes. მიდი ბიჭო, იუთუბერმა როგორ უნდა გაჯობოს დრიფტერ კაცი, ხანერე ვერ მომიშალო. მიდი, ხეროდინაშვილი ხარ, ხელოდინაშვილი კი არა. დავაი, ნუ ელოდები, წავიდა. ნახე, კამერებია 60 არის, ოდათები 150-ით მედის. მიდი დაეწიე. 80-ით მივდივართ ჩვენ და ვერ გაწევით და 60 როგორ მედიხარ? აი 70. პატარა პაკრიშკებზე ხარ და მაგიტო. მიდი გაასწარეთ, აფერისტები არიან, მიდი. ეი, დავაი, გადაასწარე და აბგონის საშუალება არ ვიცე. აი, ცოტა. სხვა გზა არ არის, ბიჭო. უნდა რომ წავაგო და რა არ გავ. არც ერთ იმაზე არ გადავაჩერ. ხელზე მკიდი არ გადავა. გადაიარე. არა უშავს. ხერო, გეტკინა? მიდი! ხო. სადმე ხო არ გადავუხვიოთ და სხვა გზიდან გავიდეთ სპეციალურად. აი მაგას ვამბობ, ნახე. და არაფერი არ უთხრათ. აი ყურე, აი აქ წინ წავიდეთ. აუ, კაი იდეაა, ბიჭო. ხო, აი აქ წინ წავიდეთ და აქედან გავიდეთ და ეგონებთ რომ ჩამოგვიტოვეს. ხო, მაგას გეუბნები და ვაფშე ჩამოვჩეთ. აი აქ წინ წავიდეთ. არა, მაგას ანუ აი ამ გზით გავიდეთ და ეგონებათ რომ აი ეს პაპიტალოები ჩამოვიტოვეთ საკაიფოთო და აქედან გავაჭრით. Yes, ზუსტად. აი ეგრე დავაი. გილოცავ გამარჯვებას. უკვე წინასწარ. ჯერ ნუ აღნიშნავ. აი არა აღნიშნავ. მე არა ვარ გამარჯვებული. ანტი გამოღნიშნვა. მე ვარ ფუ რატო წავაგეთ ბიჭო? აუ მაგრამ მივდივართ ბიჭო, ანუ მხეცი მანქანა ბიჭო, მხეცი. რული არ მოძრეს ბექა შენი. ხო, ეგეც მართალია. არანაირი პრობლემა. აქ ბოლოში ხელო მარჯვნივ უნდა გადაუხვიოთ. და რო გადაუხოთ მე რო თხარ რომ შეგიძლია რო ხო? მილიარი 80 შეგვიძლია. თქვენი არის 80 გოლი. მომატა. ოკეი. 80-ზე რო ავალთ მოგწერთ. აქედან ვარ და პირველად ვარ ლაგოდახში. საუკუნის ჩატყდომა უნდა გავაკეთოთ ეხლა. რადგან ჩვენ ბექას და რეზის მანქანით ვერ ვასწრებთ, აუცილებელია მზაკრული გეგმის შემუშავება. ჩვენი მიზანია თავები მოვიკატონოთ, რომ მანქანა ფუჭდება, კვამლი აუშვა, ძალიან ნელა დადის, ფაქტიურად გაჩერდა. ხოლო ამ დროს ჩვენ ჩამოვუჩეთ და ალტერნატიული გზით გადავასწროთ. ეს არის ერთადერთი გზა, რომ ეს ბრძოლა მოვიგოთ. ვითომ და წავიდეთ. დავაი. ეხა უნდა მითხრა შენ ახლა. ოპა, ეგა, წავიდა, წერეთ ეს დაგვიხადა. სად მივდივართ? ვაიმე სასუჩკო ვიჩნდეთ. აუ, კარგი. მიდი, გაძვრები რა. არა ბიჭო, არაფერი არ არის აქ. დავაი უკან წა. კაი, სად მივდივართ? წინ მარცხენა. სხვა ქუჩა. ეგრე დაეხა ხე რომ ანუ 40 ძლით გადის? წაიკითხე რა წერია, აი ეს მომენტი მიყვარს ხალხო რა. კეთილი იყოს თქვენი ფეხი ლაგოდეხში. ეს ახალი აბრა ლაგოდეხის ძველი. ეს არის ძველი. აც და მარადი შეგვიძლია ვაღიაროთ რომ ჩელენჯი მოგებული გვაქვს. კი. მომატე შარი, დავაი. დროზე მაქსიმუმია. ისი გვაქვს დრო კიდე 2 წუთი, მიდი. მანქანიდან რომ ჩავიდე ვერ გააძლევ მეტა? აუ ვერა. უეჭველი? იმიდი გვაქვს დრო, მიდი. ჩააჭირე ბუზი ვიყო. აუ ის რა შეფშოლდა ვასხეძით. სად გავიჭედეთ? აი მაგიტოა შტურმანი კარგი. ეს ეპიზოდები უნდა გამეორდეს ხერო და კიდე ერთხელ არ იქნება პრობლემა მოგების. ეგ რევანშზე მოგვიწვიო. რევანში შეგიძლია აიღო. რაც კიდე ერთხელ არ გამოგივა და კიდე ერთხელ მოგიწევს. ანუ ერთ-ერთი აი ეგეთ გზიდან თუ წამოვლებ. არა, მაგ გზიდან არ გადმოდის გზა. მაშინ ანუ დაცმობა. ეს არის ნაკრძალი და მარჯვნივ არის პარკინგი, სადაც უნდა შევიდეთ ჩვენ. კი, შევიდე? მარჯვნივ შევიდე. არა. აბა, კი, აქ უნდა იყოს შესაძლებელი. რა მანძილია დარჩენილი? 240 მეტრი. ეს აუ, ჩემი კაი. აბა გამოიცა და ისე გადავწევა მას. კარი გაარტყა. ჩემი კარი. ხო, გაარტყი ძა მაგიტო. კედელს. ეხა. აი ეგ რო არ აგურეოდა, იმენა უეჭველი მოგებულები ვიყავით. მაგრამ ცდად ღირდა, სხვა გზა არ ქონდა. აუ რა კარგი გეგმა იყო. უეჭველი უგებდით ბიჭო თან? ხო, უეჭველი უგებდით. თან ესენი ხო ვერ დაგვინახავდნენ რომ უკან ვართ და წინ ვერ უგიცნობდნენ ალბათ. კარებზე ხო აქ? კარგი კეთება. ვაიმე ჩემი კაი. მაიცა. გზაში როგორ აპირებთ სიარულს? ეხლავე? თქვენ ხო გადაუხვიეთ. ჩვენც მე დავანახოთ მეთქი რა და მერე შევტეხოთ და წინა ქუჩიდან გადავასწროთ თქო რა. ამას იმას შემილაგოდე ხელს ეგრევე გავამყარა. არა, ხო და სწორ გზაზე ხო მოვიდოდით თქვენ და ჩვენ არასწორი გზით მოვიდოდით, იმიტომ რომ თქვენ ხო ნელა ივლიდით. ჩვენ ამათ უკან დავდიოდით, ხო და ჩვენ ვერ დაგვინახავდით. წავიდნენ და დავეხმაროთ. ჩვენ არა, არასწორი გზით წავიდოდით და ჩვენ თქვენ წინ აღმოჩნდებოდით რეალურად და ვეღარ გაგვასწრებდით ამ გზაზე. გავიჭედეთ ტუპიკში. და გავი ყაჩა. კილო მოკლედ დარჩენილი რაც არის კოინმანიას საფათლეზე, კრიპტოზე ჩაგერიცხება. მადლობა კოინმანიას. მე შეგიძლიათ იყიდოთ რამე კოინი, ან გაიტანოთ თქვენ როგორც გაგისწორდებთ ისე. იც აქ ჩვენ გქონდა გამზადებული, ხო არ დაგავიწყდა შენ. რა? რაზე იძახი? ის არაყი სად არის ბექა? აა, უი, არაყი სახლში დაგვჭა. მაგარი გამზადებული ხო? წრიულზე ბექა დაგინახავთ, всё იმედი მაქვს და მაქედა რომ შებერა დაბერა. როგორ რაღაცა მოხდა, იცი გარდასახვა იყო ტორეტოსი. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა, ვინც უყურეთ ჩვენ ვიდეოს, არხი გამოიწერეთ აუცილებლად და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.